საქართველო არის წილხედრი ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა და იგი არადროს არ დაეცემა. ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი დედა მუდამ იცავს და იფარავს განსაცდელისაგან და ხილული და უხილავი მტრებისაგან, როგორც უფალმა დრეთით აღადგინა ლაზარე ოთხი დღის მკვდარი, ასე მრავალგზის აღადგინა უფალმა საქართველო. და ჩვენ ვმადლობთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის. შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღრილო? შენ სად არ გხვრებდა შავი ყორანი? ვინ გაგიკვირვოს ნადიდ გორალი, ნაშამქორალი? შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამაც აქამდეც კი მოაღწია. სვეტი ცხოველი, ხანძთა, ვარძია და ისიც, რაც მტერს წარუტაცნია. შენ სისხლო ჩემო, შენი დიდება ვეფხის ტყაოსნით ხშირად მიგრძნია. სიტყვა, რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრომელო და უცნაურო, საბედნიერო, საბედნიერო. ჰაი, ჰაი, რომ კიდევ ხმაო. ადამიანს ესმის, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე არის გზა, ჭეშმარიტება და ცხოვრება, იგი ჩიხში არადროს არ შევა. მას აქვს მუდამ იმედი ღვთისა და ეს იმედი არ მოგიშალოთ უფალმა თქვენ და მთელ საქართველოს. გადაცემის სპონსორია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის მრევლი.